მოცირებულთა დღიური მაჩვენებლით თბილის მაჭარას გადაასრულს წითელ რეგიონში დღეს 286 ახალი შემთხვევა დედაქალაქში 366 ჩეხება სხვა რეგიონებს იმერეთში გუშინდელზე ნაკლები 104 ახალი შემთხვევა სამი შემთხვევა 47-მდე გაიზარდა სამეგრელო ზემოსვანეთში ქვემო ქართლში 44 შიდა ქართლში 21 კახეთსა და გურიაში 13 მცხეთამთიანეთში 11 სამცხე-ჯავახეთში 3 და ყველაზე ნაკლები მხოლოდ ერთი ფაქტია რაჭა-ლეჩხუმში. Ახლა ინფიცირებულთა უმეტესობას სიმპტომები გამოხატული აქვს, მსუბუქი და უსიმპტომო პაციენტები შინ მკურნალობენ. Ბოლო 24 საათში 5 ადამიანი გარდაიცვალა და 208 გამოჯამრთელდა. Ზოგადად იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებმაც COVID-19 უკვე დაამარცხეს, ჩვენს ქვეყანაში 53% შეადგენს. Საქართველოში ცოტა ხნის წინ COVID-19 42 წლის ქალი ემსხვერპლის ყველაზე ახალგაზრდა პაციენტია, რომელიც კორონავირუსისგან გარდაიცვალა, დაავადება უსიმპტომოდ მიმდინარეობდა. Ინფიცირებული COVID სასტუმროში მკურნალობდა. ეპიდვითარება ნამდვილად არასახარბიელოა, დღიურად 919 შემთხვევაც პირველია პანდემიურ რეალობაში ჩვენი ქვეყნისათვის, თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის მაქსიმალური ზღვარი. Მატება კიდევ შეიძლება იყოს ისევე, როგორც კლება. Თავარია სიმშვიდე და უსაფრთხოების იმ წესების დაცვა, რომელზე უკეთესად მსოფლიო ჯერ ვერ მიაგნო. Მთავრობა კი მკაცრი და საყოველთაო ჩაკეტვის ნაცვლად წერტილოვან შეზღუდვებს აწესებს. Ლევან ფოჩხოა პირდაპირ ეთერში. Შეზღუდვები შეეხება თბილისსა და იმერეთში მოქმედ კვების და გასართობ ობიექტებს, რომელთა კარი მომხმარებლებისთვის ხვალ 22 საათიდან დილამდე დაიხურება. Ეს შეზღუდვა კი იმოქმედებს ყოველდღე, ვიდრე დედაქალაქსა და იმერეთის რეგიონში ეპიდემიოლოგიური სურათი არ გაუმჯობესდება. Ცოტა ხნის წინ კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, რომ პოლიციელები აკონტროლებენ, რომ მოქალაქეებმა დაიცვანის წესები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ გასცა და რომელიც პირბადის დარებას და სოციალური დისტანციის დაცვას ეხება. Საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი უცხებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილების შესაბამისად ქალაქ თბილისის მეტროპოლიტენში ახორციელებს მონიტორინგს. Კერძოდ, პატრულ რომლებიც პატრულირებენ ქალაქ თბილისის მეტროპოლიტენში, შემსვლელ პუნქტთან აკონტროლებენ მოქალაქეებს, რომ ეკეთოთ პირბადეები და ასევე დაიცვან პირბადის სტარების წესები. Ეს ყველაფერი კი მაშინ, როცა კორონავირუსი ქართულ რეალობაში მორიგ ანტირეკორდს ხსნის, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ყველაფერი არ არის. Დღეს გვაქვს 919 შემთხვევა, უახლოეს დღეებში დიდი ალბათობით ჩვენს გადავაბიჯებთ 1000 და ეს ზრდა გაგრძელდება. Საქართველოს COVID რეალობაში არც თუ დამაიმედებელი პროგნოზი, მაგრამ რეალობა, რომელსაც ქვეყანა ყოველდღიურად უახლოვდება. Ინფიცირებულთა შემთხვევების მატების მიუხედავად, პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ამ დარტყმას ჯანდაცვის სისტემა გაუძლებს. Ახლა თითოეული ჩვენგანის ბედი სამოქალაქო პასუხისმგებლობაზე გადის. დღეს ქვეყანაში წესების დაცვა, პირბადის დარება, ელემენტარული დისციპლინა და კანონების შესრულება, ეს არის პატრიოტიზმი. Ეს არის მთავარი და ყველანაირი სპეკულირება. Ინფიცირებულების რაოდენობის ზრდაზე, ან შემდგომ სამედიცინო სექტორის მზადყოფნაზე, ან საწოლი ფონდის საკმარისობაზე, ეს არის უკიდურესად მიუღებელი და ამორალური. Კლინიკური მართვა არის უკვე გადალაგებული და ის არის სეგმენტირებული ისე, რომ მოხდეს გადანაწილება ადამიანების სხვადასხვა მიმართულებებით და რაც მთავარია, მძიმე ფორმები მოხდნენ სარეანიმაციო განყოფილებებში, რომლის დეფიციტი დღეს ქვეყანაში არ არის. Თბილისსა და იმერეთში მომატებული საფრთხის გამო ხვალიდან რესტორნები და გასართობი ობიექტები მუშაობას 22 საათიდან დილამდე შეწყვეტენ. Სამაგიეროდ აჭარაში 19 ოქტომბრიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტი ისევ იმუშავებს. Უმაღლეს სასწავლებლებში კი სწავლა, იქ სადაც კორონავირუსული შემთხვევები არ გამოვლენილა, 19 რიცხვიდან სტუდენტებისთვის ისევ გაიხსნება. Თბილისში და იმერეთში ხვალიდან რესტორნების და ყველა გასართობი დაწესებულების მუშაობა შეიზღუდება 22 საათიდან. Და ეს არის ის გადაწყვეტილება, რომელიც მოგცემს მხოლოდ და მხოლოდ იმ შესაძლებლობას, რომ ვირუსის გავრცელების სისწრაფე შევანელოთ. Პირბადის დარება ქვეყანაში არის სავალდებულო დახურულ შენობებში და უკიდურესი რეკომენდაცია არის ეპიდემიოლოგების იმისთვის, რომ პირბადე ვატაროთ ღია სივრცეებში. Მაჭარაში ბოლო პერიოდის განმავლობაში ვირუსის გავრცელების მეტნაკლები სტაბილიზაცია მოხდა. Ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ყველაფერთან ერთად, რომ 19 რიცხვიდან აჭარაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მათ შორის საქალაქთო შორისო ტრანსპორტი გაიხსნება. Გარდა ამისა, აჭარაში ასევე სასწავლო პროცესზე შეზღუდვები დარჩება, ისევე როგორც რესტორნების და გასართობი დაწესებულების შეზღუდვები აჭარისთვის გაგრძელდება. ჩვენი გეგმის თანახმად, უმაღლეს სასწავლებლებში უნდა გაგრძელებულიყო სწავლა 19 რიცხვიდან და ეს გადაწყვეტილება რჩება ძალაში.
Coronavirusul își amtuie bism zardi statistici sponze cu vreuna sâtul lebiz deficit iar emucreba. Jandat Swiss ministri ambops rom rezervi sa cumarisia. Mobilize bulia rogort savat mupopoebi ise covid sa stumproebi. Am droi Swissul rvata samdi adgilit. Dreptre obiți savat opoși, urna lobas covid inficire policatis uriata zotchmutzdati pacienti. Hutasi pacienti eludeba triaji sifceși, dadasturebas aris is covid inficirebuli tu gacnia ma sva civili da am civili dadgeni shemdek is gadava sva savat opoși. Covid s-a stumrășit, ce n-am etapist, scuals, atas otchmutzdati pacienti, dar trei sunt gomare obit, otchiata samde sa soliaris mobilizebuli sakartvelos mashtabit, holot saavat opoš. Garda amisa mnishnelovani, aghnishnat rom, covid s-a stumrășit, ce n-am gomare mobilizebuli, sami atas tsxra samde sa solpomdi, holot tbilisi, ce n-am gomare atas orazi, tavisupali sa soli, magram mnishnelovani, rom gavitualist inut, esaris mudmivat, tsuladi ritsui, finaidan. Ხდება როგორც პაციენტების მიღება, ასევე ხდება პაციენტების გამოჯამრთელება. Რეკომენდაციები კი იგივე რჩება. Მხელების ხშირი დაბანა, სოციალური დისტანცია თავშეყრის ადგილებისგან თავის არიდება და რა თქმა უნდა პირბადე რომელიც დღემდე კორონავირუსთან ბრძოლის უნივერსალური საშუალებაა. მისი დარება კი არამხოლოდ დახურულ, უკვე ღია სივრცეებშიც რეკომენდებულია. Პოლიტიკა დაავადების მართვის შეცვლილია გლობალურად და საქართველოსშიც. Დღეს უკვე ძალიან კაცრ ლოკდაუნებზე აღარ არის საუბარი. Მით უმეტეს იმ ტიპის ქვეყნებისთვის, როგორც ჩვენა ვართ, იმიტომ რომ ეკონომიკას ვერ გააჩერებთ. Საქართველოში COVID-19-ის კიდევ 919 დიაგნოზი დაისვა. Ისევ თბილისი ლიდერობს 366 შემთხვევით. ვირუსის შემთხვევების კერები ფიქსირდება რეგიონებში. Ჯერ მხოლოდ ფოთის ტექსტილის ფაბრიკაში COVID-19 116 ადამიანს დაუდასტურდა. Ამიტომ დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მოუწოდა კომპანიების წარმომადგენლებს, რომ შეძლების დაგვარად მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე გადავიდნენ. Არჩევნებამდე 16 დღეა დარჩენილი და ბუნებრივია მედიის ყურადღება მიპყრობილია იმისკენ, შეიტანს თუ არა კორექტივებს კორონავირუსის საარჩევნო პროცესში. Დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ არჩევნების გადადების არანაირი საფუძველი არ არსებობს. Დღეს მდგომარეობით არანაირი საფუძველი არჩევნების გადადებაზე ფიქრის არ არსებობს. Ეს არის ოფიციალური პოზიცია. Ჩვენ ქვეყნის ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, არჩევნები, წლევანდელი არჩევნები არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. Მაგრამ მერწმუნეთ, რომ ჩვენი ქვეყნის მომდევნო 2-3 წლის პერიოდში სამუშაო ადგილები და ეკონომიკა იქნება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით არჩევნების შემდგომ. ამიტომ არის ჩვენთვის ძირითადი ამოსავალი წერტილი და კრიტერიუმი, როდესაც გადაწყვეტილებას ან ტაქტიკას ვირუსთან ბრძოლაში ვიღებთ ან ვცვლით, სწორედ ეკონომიკა. Ორი განზომილება: ადამიანის სიცოცხლე და რა თქმა უნდა ეკონომიკა. Ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ მთავრობის წევრების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ მარჩევნები ქვეყანაში ჩატარდება ახალი რეალობის გათვალისწინებით, პირბადით და სოციალური დისტანციით. Მადლობა, ლევან ლევანკოჩქოვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.